რუსეთში, დაახლოებით 2 თვის წინ, ქალაქ ჩელიაბინსკის ოლქში მასშტაბური რადიაციული გაჟონვა მოხდა, მაგრამ ეს მხოლოდ მას შემდეგ გამჟღავნდა, რაც რადიაციული ღრუბელი ევროპის თავზე შენიშნეს გერმანელმა და ფრანგმა მეცნიერებმა. დასავლურ მედიაში კი დაიწერა, მაგრამ რუსეთის ხელისუფლება ამას მკაცრად მალავდა. დასავლური პრესა, განსაკუთრებით ბრიტანული გაზეთები აქტიურად ეხმიანებოდნენ ამ თემას, მაგალითად ტელეგრაფი და გარდიანი წერდნენ იმას, რომ ინფორმაცია ამის შესახებ იყო მკაცრად გასაიდუმლოებული და მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა რუტენო მასექსი დასხევების საფრთხის შემცველი დოზა მიიღო, ეს ინფორმაცია არ ხმაურდებოდა. აღსანიშნავია ისიც, რომ რუტენო მასექსი არის საკმაოდ ძლიერი ქიმიური ნივთიერება და დიდი დოზა მძიმე დაავადებებს იწვევს, მაგალითად კიბოს და გულ სისხლძარღვთა დაავადებებს, და თუკი ადამიანმა დროზე არ მიიღო ის თანამედროვე პრეპარატები, რომლებიც დასხივების ზიანს მინიმუმამდე ამცირებს, ეს ფაქტი რა თქმა უნდა შეიძლება კატასტროფით დასრულდეს. და რუსი მეცნიერების ნაწილი ამ რადიაციულ გაჟონვას ჩერნობილის მსგავსი მასშტაბის კატასტროფად აფასებს. იმეთანა და რუსეთის ხელისუფლება კი პანიკას უსაფუძვლოს უწოდებს, როგორც ხდება ხოლმე სამწუხაროდ რუსეთის ხელისუფლებამ 1000 ჩერნობილის ტრაგედიის დროსაც მსგავსი ტიპის საქმედებით იყო დაკავებული და ის მალავდა ჩერნობილის ტრაგედიას და რამოდენიმე წლის შემდეგ გახდა, რამოდენიმე თვის შემდეგ გახდა ამისთვის მოსახლეობისთვის ეს ცნობილი და ჩვენ გვინდა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რადგან ევროპელმა სპეციალისტებმა გაჟონვის შედეგად რუთენო მასექსის გავრცელების რუკა შეადგინეს, საიდანაც ჩანს, რომ გარკვეული დოზით რადიაციული დაბინძურება საქართველოსაც შეეხო. კი, ქართულ მედიაშიც გაჩნდა დღეს ცნობები იმის შესახებ, რომ ეს ღრუბელი შეიძლება საქართველოსშიც იყოს და ვასილ გედევანიშვილი გვინდა ჩავთოთ და ვესაუბროთ ბატონ ვასილს იმ თემასთან დაკავშირებით, თუ რა ამ მდგომარეობა. ბატონ ვასილ, გავრცელდა ინფორმაცია, რომ რამდენიმე თვის წინ ჩელიაბინსკის ოლქში ჰაერში მომატებული რადიაქტიური ნივთიერების რადიაციული ღრუბელის სახით ჩვენამდე მოაღწია. ადასტურებ თუ არა ამ ინფორმაციას, რომ საქართველოსშიც შეიძლება იყოს მსგავსი რისკის კონე კრუბელი. მოგესალმებით, მივესალმებით კოსტელემაყურებელს. დემაყურებელს შევახსენებთ, რომ ბატონი ვასილი არის ფირთული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროსი. დიახ, ბატონ ვასილი, გისმენთ. კიდევ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მეძლევა საშუალება მოსახლეობას მიმართოთ ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და უფრო მნიშვნელოვანია, რომ სრულყოფილი ინფორმაცია ქონდეს მოსახლეობას, ვინაიდან მინდა პირდაპირ პასუხისმგებლობით განმაცხადოს სრული, რომ არანაირი საფრთხე ამ კუთხით არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში. როგორც თქვენ აღნიშნეთ, გარკვეულმა მედია საშუალებამ გაავრცელა ეს ინფორმაცია, რომ ასეთი ტიპის რაღაც ინციდენტს ჰქონდა ადგილი. დიახ, ეს გაავრცელა ძალიან ცნობილმა გამოცემებმა, ეს არის ინდეპენდენტი, გარდიანსი და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი ყვითელი პრესა, რომელიც რაღაც. ხო, რა თქმა უნდა, საკმაოდ ყურადსაღები ინფორმაციაა და მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ჭირდება ამას, რა თქმა უნდა, ყურადღების მიქცევა. უბრალოდ აქ ერთი ფაქტორია ის, რომ ჩვენ როგორც ახლა ოფიციალური ორგანო, სახელმწიფო სტრუქტურა, შეიძლება ამასაც უნდა დავეხმოთ იმ ოფიციალურ ინფორმაციას, რაც წარმოებს, რომელსაც სახელმწიფოები უზიარებენ ერთმანეს. ჩვენ როგორც წევრი სახელმწიფო ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოსი, რომელიც გაეროს სტრუქტურული ორგანიზაციაა და რომელიც პრაქტიკულად უზრუნველყოფს სოფლიოში რადიაციული ინციდენტების და ასეთ ტიპის ავარიებზე თქვა რეაგირებას და შესაბამისად შემდგომ კოორდინაციას სახელმწიფოებს შორის, ჩვენ მუდმივ კავშირზე ვართ ამ ორგანიზაციასთან, როგორც წევრი. ანუ ბატონო ვასილი, თქვენ კატეგორიულად უარყოფთ მსგავსი ტიპის კატასტროფის არსებობას რუსეთის მხარეში, თუ ზოგადად საქართველოს არ ემუქრება მხოლოდ მხოლოდ საფრთხე? არა, მე ამ შემთხვევაში ვერც უარყოფ ეს დავანდას. არა, საინტერესო, ალბათ საქართველოსშიც და სოფლიოს მასშტაბით ძალიან აქტიურად იზომება ჰაერში რადიოაქტიური ნივთიერებების შემცველი, ანუ ამის დონე. საინტერესოა, თუ არის დაფიქსირებული რომელიმე ჩვენს მეზობელ ქვეყანაში ან ევროპის ტერიტორიაზე, თუ გაქვს, ანუ თუ ვრცელდება იმ წრეში, რა წრეში თქვენ. ეს ინფორმაცია მოგახსენებთ ახლა, ეს ინფორმაცია თავად ის, რომ მომატებული იყო რუთენიუმის მაჩვენებელი, ასე ვთქვათ, ატმოსფეროში. დიახ, 960-ჯერ აღემატება ნორმას, დიახ, როგორც წერე. არა, ეს საუბარია, ეს საუბარია და ვარაუდია, რომ 900-ჯერ აღემატება უშუალოდ ჩელიაბინსკის ტერიტორიას. ხოლო რაც შეეხება ევროპაში, იქ დაახლოებით 9-ჯერ თუ 8-ჯერ იყო მომატებული იმ ბუნებრივ ფონს, რომელიც თქვა შეიძლება ბუნებაში არსებობდეს.
შესაბამისად, გასაინტერესო გამოწვევი მიზეზი, რა თქმა უნდა, რატომ მოხდა ამის მომატება, რომელიც როგორც მოგესალმებოდი, ეს ბუნებრივი ნუკლიდი არ არის, საკმაოდ სპეციფიკური ნუკლიდია და მხოლოდ სპეციალური რეაქციების შედეგად გამოიყოფა და ბუნებაში ჩნდება. შესაბამისად, სოფლიოს სამყარო ინსტიტუტები, სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები დაინტერესდნენ ამის გამოკვლევის მიზნით და მრავალი სამუშაო ჩაატარეს და სამწუხაროდ დაზუსტებული ინფორმაცია ამ ეტაპზე არ არსებობს. ოფიციალურად დადასტურებული ოფიციალურად რომ ნამდვილად რაღაცა გარკვეულ ავარიას ჰქონდა ადგილი. ბატონო, თუ კი აღმოჩნდა რომ თითქოს უკაცრავად და დავასრულებ, თითქოს ის ინფორმაცია დაადასტურეს რუსეთის გარემოს რომელმა სააგენტომ, მე გაჩნდა ინფორმაცია რომ თვითონვე უარყო. ანუ მე შემიძლია დავიყვნო ოფიციალურ ინფორმაციას, რაზეც დადანბილებით შემიძლია ვთქვა რომ ანუ ასეთი ტიპის ინფორმაცია არ დაუდასტურებია რუსეთის სახელმწიფოს ოფიციალურად. ყოველდღურად ცხელდება სოციალურ სივრცეში და სოციალურ ქსელში კონკრეტულად ამ ოლქის მაცხოვრებლების ვიდეოები, რომელიც ადასტურებენ იმას, რომ კატასტროფული სიტუაცია მათთან ჩელიაბინსკში, ასე რომ რაღაც ეს არ არის მხოლოდ ფურცელზე დაწერილი ინფორმაცია, ამას ვიდეოები ადასტურებს. უბრალოდ საინტერესოა ვახდება. ვინც ინტერესში შეიძლება შედიოდეს მსგავსი ინფორმაციის გავრცელება. გამიჭირდება, სამწუხაროდ გამიჭირდება ახლა მე ამ თემის კომენტარი, მე მეტყვი რომ ჩვენ მაგალითად ჩვენი სააგენტო პასუხისგებელია ჩვენ ტერიტორიაზე არსებულ სიტუაციაზე. იქ რა ხდება ამას მალავს ოფიციალური თქვა რუსეთი თუ ამას გარკვეულწილად რაღაც სიბოქს რო შენიღბოს მე ნამდვილად გამიჭირდება კომენტარის გაკეთება. უბრალოდ ჩვენ გვახსოვს ბატონ ვასილი ისტორია, რომელიც უკავშირდება ჩერნობილის ტრაგედიას და ჩვენ გვახსოვს დაგვიანებული რეაქცია მაშინდელი საბჭოთა ხელისუფლების, რომელმაც მიგვიყვანა ტრაგედიამდე და ძალიან ბევრი ადამიანი არის რადიაციული დასხივების ქვეშ იმ პერიოდიდან. ამიტომაც ისმევა ძალიან ბევრი კითხვა იმისთვის, რომ დაიგო ჩვენ მოსახლეობა რა ხდება. როგორც ჩერნობილის დროს ამ შემთხვევაში ეს არის თითოეული სუვერენული სახელმწიფოს პასუხისგებლობა და მოვალეობა, რომ დაიცვას თავისი მოქალაქე და შესაბამისად მსგავსი ინციდენტის ან მსგავსი ავარიის შემთხვევაში მიიღოს შესაბამისი ზომები. ამას თუ არაკეთებს თქვა ის სახელმწიფო, სადაც ეს ხდება, ბუნებრივია ჩვენ ამაზე დაკვირვებული. ანუ ჩვენ გადაჭრით შეგვიძლია ვთქვა, რომ საქართველოში მსგავსი ტიპის რადიაქტიური ნივთიერების მომატების არანაირი საფრთხე არ არსებობს. არანაირი საფრთხე არ არსებობს ამ კუთხით. თავად იმ ქვეყნებში კი, იმ ქვეყნებში კი სადაც დაფიქსირდა და ეს უკვე გავრცელებულია ეს ინფორმაცია, თქვა იგივე იტალიაში, გერმანიაში მომატებული დოზა იმდენად ცილადით იყო მომატებული, რომ ეს არ წარმოდგინდა საფრთხის მოსახლეობისთვის. შესაბამისად, ეს საფრთხე არ ემუქრება არც საქართველოს. უშუალოდ რა ხდება ჩელაბის ამაზე ვერ გახსენებს პასუხს, იმიტომ რომ ეს უკვე იმ ოფიციალურ ორგანოების ფუნქცია და პასუხისგებლობა, ვინც მუშაობს ამ სახელმწიფოში. შესაბამისად, მე შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ამის საფრთხე არ არსებობს და გულებრივად ჩვენ დაინტერესებს ვთქვა რეალურად რასთან ქონდა საქმე და ამ ინფორმაციას ჩვენ მოდი მაყურებელი რომ იყოს მშვიდად და დამშვიდებული, საინტერესოა რომ უთხრათ როგორ იზომება და რა მასშტაბურობით და რა პერიოდულობით იზომება ჰაერში საქართველოში, ჰაერში რადიაქტიური ნივთიერებების რაოდენობა. საქართველოში გარემოს ეროვნული სააგენტოს და სპეციალური ატმოსფეროში მონიტორინგის სპეციალური სისტემები, რომელიც მუდმივად ზომავს ატმოსფეროში რადიაქტიური ნივთიერებების მაჩვენებელს. შესაბამისად, ამ მოწყობილობასაც არ დაუფიქსირებია მსგავსი ნუკლიდების მომატება საქართველოში. პირდაპირ გეტყვით, რომ უშუალოდ ამ რუთენიუმ A6-ის გაზომვა გარკვეულ სიხშირეებთან არის დაკავშირებული, ვინაიდან ეს სპეციფიკური ნუკლიდია და ესე მარტივად არის ზომება და ამის გაზომვა მხოლოდ ხდება ლაბორატორიული წესით. უბრალოდ აქ არის გარკვეული თამდები პროცესები, რომელიც იმ შემთხვევაში თუ კი გარკვეულად წილად მაღალი არის დონე ამ რუთენიუმის, შესაბამისად იწვევს სხვა ნუკლიდების გააქტიურებასაც და ამის დაჭერას უკვე შეძლოს საქართველოში, რაც არ დაფიქსირებულა. ამ თვალსაზრისით საფრთხე ნამდვილად არ არის და იმ ქვეყნებშიც კი სადაც ეს დაფიქსირდა, არანაირი თქვა დამატებითი ზომები მოსახლეობის უსაფრთხოებას არ ჩატარებულა. თქვი რა სპეციალური ლაბორატორიული შემოწმება ჭირდება იმის შემოწმებას, თუ არის თუ არა ეს ნივთიერება ჰაერში. მოხდა თუ არა საქართველოში სპეციალური ლაბორატორიული შემოწმება იმისთვის, რომ არის თუ არა აღმოჩენილი? არ დახორციელებულა, ვინაიდან მსგავსი საშუალებები არ გვაქვს სამწუხაროდ. მიან ეს საკმაოდ რთული პროცესია და საკმაოდ ესეთი ძვირადღირებული ლაბორატორიები ამიტომ საჭირო, თუმცა ის მაჩვენებლები, რომელიც გავრცელდა უკვე ევროპული ლაბორატორიების მიერ, გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ამის საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ
მათ შორის აღმოსავლეთ ევროპის მხარეს პრაქტიკულად არ დაფიქსირებულა მატება და ჩვენც პრაქტიკულად იმ რეგიონს მივეკუთვნებით, სადაც ასეთი საფრთხე არ დაფიქსირებულა. და როგორც გვეკითხარი, დღეს მდგომარეობით ის მაჩვენებელიც აღარ ფიქსირდება უკვე თვითონ ევროპაში, შესაბამისად ბუნებრივი აგრძელდება ალბათ ამ მიზეზების კვლევაც, რამ გამოიწვია იმ სექტემბრის ბოლოს აღნიშნული ნუკლეიდის მატება ატმოსფეროში, თუმცა როგორც ერთხელ გვეკითხარით, ოფიციალური დადასტურებული ინფორმაცია არ გვაქვს. ჩვენ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ვართ მათ შორის კომისიების წევრი, რომელიც წევრიც არის მათ შორის რუსეთის და სხვა სახელმწიფოების, ყველა წევრი სახელმწიფო, რომელიც გაერთიანებულია ატომური ენერგიის საერთაშორისო აგენტოში და ამ კონვენციების საფუძველზე ყველა სახელმწიფო ვალდებულია მსგავსი ინიციატივის შემთხვევაში შეატყობინოს პირველ რიგში ატომური ენერგიის საერთაშორისო აგენტოს, რომელიც შემდგომ უკვე წევრ სახელმწიფოებს ატყობინებს. ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამა, რომელიც მეშვეობითაც უმნიშვნელო ინციდენტის შესახებაც კი ღებულობთ ინფორმაციას. შესაბამისად, ჩვენ გვქონდა კომუნიკაცია ამ პროგრამის მეშვეობითაც, გვქონდა უშუალო კომუნიკაცია ამ სააგენტოსთან და მათი მიღებული ინფორმაციის საფუძველზე ოფიციალურად არ დასტურდება და ოფიციალურად არ გვაქვს ინფორმაცია რა მოხდა. გასაგებია. ჩვენ ამ მიმართულებით სხვა, ასე ვთქვათ, ბერკეტები და სხვა საშუალება არ გვაქვს, რომ ამ ეს მიზეზები ვიფიქროთ. გასაგებია. გაცილებით უფრო განვითარებული ქვეყნები და გაცილებით უფრო ძლიერი ინსტიტუტები ვერ ადგენენ, ასე ვთქვათ, და მხოლოდ ეს არის გარკვეულწილად მეცნიერების ვარაუდები და მეცნიერების მიერ შედგენილი, ასე ვთქვათ, ის რუკა და მეცნიერების მიერ განსაზღვრული, რომელიც პრაქტიკულად ვარაუდებს ეხება და ბუნებრივ რაღაც გარკვეულ საფუძვლად. დიდი მადლობა დამაიმედებელი ინფორმაციისთვის, მაყურებელი იმედია. მართლა გიმსოვა შემიძლია გითხრათ, რომ არ არის საფრთხე ამ კუთხით, არ არის საქართველოში და მოსახლეობა შეუძლია. გასაგებია. ვასილ გედევანიშვილი ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების სააგენტოს უფროსი იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს თემა.